გვარიხა? რაგვარიხა? რა ქვია? დიმიტრი, ეს ის ისინი ხო არა გაქვს ნაკოლკები მაჩვენა? რა ნაკოლკები? გაწიე ისე ფეჭები მაჩვენა. რა ზმაო, რა ნაკოლკები? რა სადადი ხარ ამ შოღამაზე? სიგარეტზე გამოვიდი. რა სიგარეტა? აბა რომელი მაღაზია ღია? გამოდი ვითომ მაღაზიაშიზე უნდა ვიყიდო. დგეძინა? ო, მეძინა. შენ ყოლა кайხანია გძინავს, ხო? კორონა მორონა არის. არა, ხა ჩამოდი ძმა, რაიონში ვიყავ. აა, კორონას ამბავი არ გაგიგია? რაიონში ვიყავ და ეკიდან ვარ ჩემს. აა, და კორონას ამბავი არის, ცი? სიგარეტი არა მქონდა ძმა და ჩამოვედი გასულ. აა, მეთქი იმაში. სიგარეტა ჩამოვედი. აა, მე ღია არის? ეხლა ჩამოვედი და უნდა. კორონას ამბავი არ გაგიგია? აა, სად არ გარბიო? რა ესე გარმიხარ ის არა, კი არ სად არ გარბიო გასულ. რა, მე кайფები. აა, გაკაიფები. სიგარეტა ჩამოვედი ძმაო. გავიგე ძმაო, მაგრამ რომელს და იყიდე ფული გიდევს? როგორ არის? აბა მაჩვენე. აბა მაჩვენე. ხურდები მიდეს. მაჩვენე აბა. აჰა, მარა არის ხუთი. და რომელ მაღაზიაში უნდა რომელ მაღაზიაში უნდა გეყიდა? რას გაგე кайფები გაჩვენე აბა. აბა კიდე ხუთი რანი მიდეს და ხურდები. რომელ მაღაზიაში უნდა გეყიდა? გამოდი ეგ რა კაც არის ხოლმე მაღაზია? სად არის აბა? ეგ რა მაღაზია? მიდი მოიხურე, გაჩნდები ბიჭო. აბა რა არის? მიდი ნასკები ჩაიცვი, საცხოვრო. რა 3000 ლარი ხარ ჩამოვიდეს მაგ რაიონიდან ვარ ჩამოვიდეს. და რაიონიდან რო ჩამოხეთ, ეხლა ისი კომენდანტის საათი როა? და კომენდანტის საათი არის. მე არ სად არ მომისვენია რა კომენდანტის საათი. რომ ჩვენია. ოკეი. სიგარეტზე ვარ ძმაო ჩამოსული რა. საბუთი გააქრამ. ეხლა სადაა სახში მაგ წავა? მიდი აბა წყალში გაირბინე აბა. წყალში გაირბინე რა. მე кайფები გასა. გასგე кайფები. წადი შეუპატრონო სახში დაგიჭერ ეხლა წადი.